Dresu Sakartvelos Premier Ministri Khalak Qvarelshi Ilya Chavchavadzis sayubileo zeims daestro. Tsevlis publitsistisa da sazogado moghvatsis dabadebidan 187 tseli shesrulda Ilya Chavchavadzis mshobliur khalakshi. Dghesasstavuli mudam gansakutrebulad aghinishneba, ase iqo tselsats. Zeims monatsileebma qvavilebit shiamkes mtserelis bareliefi molenata epitsentri Ilya Chavchavadzis sakhmuzeumi iqo, sadats sazogado moghvatse daibada da gaizarda. İsteli tavisi ცხოვრების განმავლობაში ემსახურებოდა ჩვენი ქვეყნის ეროვნული თვითყოფადობის დაცვას, ჩვენი ფასეულობების დაცვას, ჩვენი ეროვნული იდენტობის დაცვას. Მან გენიალურად სამ სიტყვაში გამოხატა ჩვენი ეროვნული იდენტობის თვითყოფადობის მთავარი საყრდენი, ეს არის მამული, ენა და სარწმუნოება და მთელი მის შეგნებული ცხოვრება ეძღვნებოდა სწორედ ამ სამი საყრდენის, ჩვენი თვითყოფადობის სამი მთავარი საყრდენის დაცვას. Და მისი მოღვაწეობა უნდა იყოს, რა თქმა უნდა, მაგალითი თითოეული ჩვენგანისთვის. გილოცავთ დღევანდელ დღეს. 1187 წლის წინ საქართველოს მოევლინა ადამიანი, რომელსაც ურთულეს დროში ბობოქარი იმპერიების აღზევებისა და ერთა ასიმილაციის ხანაში ათასობით წლის განმავლობაში ნაომარ, ნაშრომ, წინაპართაგან დატოვებულ მიწაზე თავიდან უნდა განესაზღვრა, თუ რას ნიშნავს იყო ქართველი, როგორ უნდა ვიცხოვროთ ინდუსტრიულ ტექნოლოგიების ცვლილებების დროში და სადაა ის სხვა ვარსკვლავი, რომელსაც უნდა მივდიოთ. ამ ღირს შესანიშნავ დღეს დარწმუნებული ვარ, რომ წმინდა ილია მართალი იყურება ზეციური საქართველოდან და ხარობს. ხარობს იმის შემყურე, რომ ხედავს თავის მამულს, დაცულს, სუვერენულს, დამოუკიდებელს, ფეხსემდგომს, წინმავალს, საკუთარი ბედის მჭედელს და საიმედო ხელში მყოფს.